ერთ-ერთი გართობა რაც გვაქვს ბოლო პერიოდში არის აი რეპეტიციებზე ერთმანეთთან რომ ვღადაობთ და ნუ ლაივებზე გადაღების დროს. ბილტმორს აი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეცა საშუალება, რომ ნახევარფინალების წინ აი ერთი საათი მაინც გამოვეთიშოთ აი იმ ყოველდღიურ რუტინას და რეპეტიციებს, შევიკრიბოთ მონაწილეები, ცოტა, არ ვიცი, ვეცადოთ, რომ დანტურთვა მოვიწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ კონკურენტები ვართ ერთმანეთის, შიგნით ჩვენთან ეს არ იგრძნობა, ეს მხოლოდ იგრძნობა სცენაზე, როდესაც ყველანი ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კარგი შედეგი დავდოთ და მივიღოთ მაღალი ქულები. როგორც ბახუტა ღადაობდა ხოლმე ამ პროექტის მერე, ანუ აი ბავშვის ქორწილი და აი სადაც შეიძლება რომ ადამიანმა იდეაში იცეკვოს და აი არსად აღარ ვიცეკვო. აი რა თქმა უნდა მოგვენატრება ეს ხუმრობით არის ყველაფერი ნათქვამი.